Rustavi Marneulis dama kavshirebeli shemovlit imoklegzis mshenebloba datsqaboli agza o rayonul tsentro shoris manzils 32 kilometrit sheamtsirebs. Am droisvis gzis aghnishnul monakvadze azomveti samushaobi mimdinareobs. Mimdinare samushaobi dges regionaluri gaontarebisa da infrastrukturis saministros tsarmomadgeleba rayonis majoritar deputattan ertad daatvalieres. Concursul გამარჯვებული organizația უკვე ასრულებს საპროექტო სამუშაოებს და ახლობით ერთ თვეში საბოლოო დოკუმენტაცია გვექნება მარნეული რუსთავის 19 კილომეტრიანი მონაკვეთის. Ეს გზა ძალიან მნიშვნელოვანი არტერია მთელი ქვემო ქართლისთვის და ვფიქრობ რომ არის რესპუბლიკური მნიშვნელობის მქონე გზა. Ეს გზა დააკავშირებს რუსთავს მარნეულთან. Ეს არის საკმაოდ როგორც გითხარით მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ გზის მშენებლობით ფაქტიურად გაიზრდება ტვირთბრუნვა. Ეს მონაკვეთი გზის დაახლოებით 34 კილომეტრით ამცირებს საბოლოო ჯამში მარნეულიდან რუსთავთან დამაკავშირებელ მონაკვეთს. Გარდა ამისა, ზოგადად 2025 წლის ეს იყო ერთ-ერთი სტრატეგიული მონაკვეთი. ან ტვირთები გადაადგილდებოდა ქალაქში და ამ მონაკვეთით და ფაქტობრივად ეს მონაკვეთი შეკრავს და დააკავშირებს ქვემო ქართლის სხვა მუნიციპალიტეტებს რუსთავთან.